უკვე რამდენიმე დღეა მახინჯაური თბილისის მიმართულებით ეგრეთ წოდებულმა ღამის მატარებელმა მიმოსვლა შეწყვიტა, თუმცა რეისის გაუქმების შესახებ ამ დრომდე ინფორმაციას არ ფლობდა ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე. მან საკითხთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია დღეს პირველად დააფიქსირა და მურმან დუმბაძის ბრალდებებსაც უპასუხა. ხაბაძი ადასტურებს, რომ რეისის გაუქმებასთან დაკავშირებით მთავრობაში შეხვედრა 4 თვის წინ კომპანია საქართველოს რკინიგზის წარმომადგენლებთან ნამდვილად შედგა, თუმცა მაშინ კომპანიის გადაწყვეტილებისადმი პრეტენზიები არც მურმან დუმბაძეს დაუფიქსირებია. კომპანიამ კი რეისის გაუქმების მიზეზები დაასაბუთა. ხაბაძის განცხადებით, მაისში გამართული შეხვედრის დროს საქართველოს რკინიგზის წარმომადგენლებმა პირობა დადეს, რომ რეისის გაუქმების შემთხვევაში მახინჯაური თბილისის მიმართულებით ღამის 2 საათზე ჩქაროსნული მატარებელი იმოძრავებდა. შეგახსენებთ, ეგრეთ წოდებული ღამის მატარებლის გაუქმებაში რამდენიმე დღის წინ მურმან დუმბაძემ არჩილ ხაბაძე დაადანაშაულა. რაც მთავარია, რომ დილით ჩასვლა ჩვენი მგზავრების ბათუმიდან თბილისში, დედაქალაქში და იქ მერე თითქოს მთელი დღის განმავლობაში, ასე ვთქვათ, საქმის მოგვარება თუ რაღაც საქმის და საღამოს წამოსვლა, ეს საკითხი პრობლემა არ იქნება. აი ესე ამ საკითხს. ეს ხო არ არის ეს ღამის 2 საათზე მიმავალი მატარებელი. ამ ეტაპზე არ არის. ფულ 5 საათზე არის საღამოთ და მორჩა. და ჯერჯერობით ღამის მატარებელიც დადის, ამიტომ რომ არ იქნება? არა, 20-დან არ იქნება, მე მგონი. ან მანამდე უნდა ეთქვა ბატონ ნურმას, თუ არ ეთანხმებოდა, თავის დაკა, ასე ვთქვათ, დაძანძურებით იყო დაკავებული მხოლოდ და პრობლემას არც წამოუწევია ეს საკითხო, მას არ აწყობს, ან მის, რა ვიცი, აჭარის მოსახლეობას არ აწყობს თურმე.